მოგესალმებით ყველას, როგორ ხართ, როგორ გრძნობთ თავს. დღეს გადავწყვიტე გადამეღო ვიდეო თავის მელაზე და ასევე სახლის დალაგებაზეც. ამიტომ დავიწყე პირველად ზეთის დატანებას, რომელსაც გირჩევდით რეპეინ მასლა, რომელიც იყო დატანებას თავზე, რათა ორი საათი გავიჩერო. Და გადაგიღებთ ახლა ამ ყველაფრის ვიდეოს. Ახლა უნდა გავაცოცხლო ჩემი თმები, აი ესე გამოიყურება და ესეთით უნდა გავაცოცხლო ჩემი ლამაზი თმები. ვიღებთ რეპეინ მასლას ახალი ვიკრიდან, რადგან ისინი ყველა დამიმთავრდა. სხვათაშორის ამ ზეთის ხმარების შემდეგ ჩემი თმები ძალიან ბზინავს. ჩვენ საღად გამოიყურება მეტი და ესე თქვა ძალიან კმაყოფილი ვარ ზოგადად ამ ზეთის ხმარებით. რა თქმა უნდა, როდესაც ისმევთ ცივა თმები, ეხა რო ვთქვათ, რომ არ ცივა, ესეც არ არის, რა თქმა უნდა, ცივა. ვინცეც მოგინდებათ ამ ზეთის ხმარება, არ შეგეშინდეთ. ესე კარგად უნდა წაისოთ და ვასრულე ზეთის წასმა. ესე კარგად წავისვი. ცელოფანით უნდა შევისვიო. ესეთი უბრალოდ ცელოფანი მაქვს ჩემო მეგობრებო. ესე გამოიყურება და ესეთი ტილოთი გახმავ, რათა კარგად შეიწოვოს ჩემმა თმებმა. აი ესე გამოიყურება. ეხლა დაახლოებით 2-3 საათი დაველოდები. დავალაგე ფიქეთაკეთ ყველაფერს და შემდეგ დავიბან და მინდა ასევე ნიღაბიც გავიკეთო და თქვენთან ერთად ამ ყველაფერს გავაკეთებ. ასე რომ წაგიყვანთ თქვენც.
ხატა საცმელები ყველაფერი ამოვიღე და უნდა დავკეცო. აი აქ არის ყველაფერი. აი ესენი უნდა დავკეცო ხა ლამაზად და მოვათავსო ჩემს გარადაში. მოგესალმებით ყველას. გუშინ ვეღარ მოვასწარი გადაღება. თავი დავიბანე. დღეს ახლა ნიღავს გავიკეთებ თქვენთან ერთად. ესე დავაწყრიალე ჩემი სახლი და ძალიან მიხარია, როდესაც სუფთარი და განათებული, ძალიან მიხარია და מחარებს მართლა. და ახლა მოწესრიგდები, ყავას დავლე და დაგიმშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. ეხლა დავივარცხნი თქვენთან ერთად. დავიწყნი ახლა. აი ესე გამოიყურება ჩემი თვეები. ცხადაშორის ძალიან მომწონს ესე რომ ვიწყნი ძალიან. აკვილებს გავიხეხავ. შემდეგ გავიკეთებ ნიღავს. რა თქმა უნდა, მიზონის ნიღავი მაქვს ისე. ძალიან მომწონს ხათაშორის ეს ნიღაბი, აი არ ვიცი, ძალიან მომეწონა. ვიყიდე ლოკოკინას ნიღაბი, პირველას სინჯავ და ნახოთ, ეხლა 20 წუთი უნდა გავიჩერო და გეტყვით როგორი არის ლოკოკინის ნიღაბი, მაგრამ ვიცი რომ კარგი იქნება ძალიან. ესე გამოიყურება. ესე გამოიყურება, არ შეგეშინდეთ. მე უკვე მივეჩვიე. და ესე 20 წუთი უნდა იყოს გაჩერებული და ეხლა 20 წუთი მადლიერების თვე შევავსე, შემდეგ უკვე მივეხსნი. და უკვე დაგემშვიდობებით შემოკარგება. აი ჩემი ნიღაბი უკვე გაშრა და უკვე უნდა ამოვიღო. ესე გამოიყურება ჩემი სახე, ძალიან მომწონს მართლა ეს ნიღაბი. აქ კიდევ არის სითხე და იქ წერია რომ სითხე უნდა დაიტანოთ სახეზე. და ახლა დავიტანოთ. ისერზეც წავისმე. мама, ты меня не думай. Да, доченька, да, моя ласточка.
ეხლა ამას ასე დავტოვებ და გაშრება ჩემს სახეზე. არც ჩამოვიბან და არაფერს. სულ ეს იყო ჩემი მეგობრებო. აქ დავითარებ ჩემს ვლოგის გადაღებას და შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის.